Tilidan Xmauria Tetri Tsqaros munitsipalitetis tvitmartvelobis shenobastan mosakhleoba gamgeblis da sakrebulos tamshdomaris gadadgomas moitkhovs. Mat tilidan tvitmartvelobis shenobis shesasloeli chaketes da tanamshomlebs shenobashi shesvlis sashvaleba arbistses. Adgilze chveni jurnalisti Tamar Gogesashvili imqopeba romelis detalebze isaubrebs pirdapir etershi Tamar rakhdeba amtsutebshi Tetri Tsqaroshi. Tetrizqaros munitsipalitetis tvitmartvelobis shenobastan dilidan sheikribmen kartuli otsnebis rayonuli organizatsiis tserobi da adglobrivi mosakhleoba mat tvitmartvelobis shenobis shesasvleli kari chaketes da ik tanamshromlebs shesvlis sashvalebas aradzlebden adgilze mobilizebulia sapatrulo politsia romelsas dakhmarebistvis sakrebulos tamshdomare mimarta aktsiis monatsileobis mtavari motkhovna aris gadadges adglobrivi khelisuflebis maghalchinotsnebis sakrebulos tamshdomare misi moadgile da aseve rayonis gamgebeli მეშეგახსენებთ რომ აქციის მონაწილეების უკმაყოფილება რამდენიმე დღის წინ დაიწყო მათ გამგებელს მიმართეს თხოვნით რომ გადაენებია სოფლის ყველა წმუნებული გამგებელმა მათ ერთკვირიანი გამგებელმა ერთკვირიანი ვადა ითხოვა როგორც აქციის მონაწილეები ამბობენ მათი მოთხოვნა არ დაკმაყოფილდა და სწორედ ამის შემდეგ მიმართეს პროტესტის ასეთ ფორმას აქ რამდენიმე წუთის წინ მოვიდნენ საპარლამენტო უმცირესობის წარმომადგენლები პალიკო კუბლაშვილის თქმით ეს არის უკანონობა რომელიც უახლოეს მომავალში უნდა აღიკვეთოს. ჩვენ წინ აქციაზე ვითხოვდით იმ რწმუნებულების გადაყენება და განთავისუფლებას, ვიდრე ჩვენ ფაქტები გვაქვს, რომ არჩევნები გააყალიბეს. დღევანდელ ჩვენ მოთხოვნას დაემატა საკრებულოს თავმჯდომარისა და მისი მოადგილის უფლებამოსილების შეწყვეტა. ამას ვითხოვთ ჩვენ. დილით სამსახურში თანამშრომლების გამოცხადებისთანავე აღმოჩნდა, რომ შენობა იყო პიკეტირებული. ხოვებათ რომ გაეხსნათ სკარები და მოიცათ ჩვენთვის სამუშაო საშუალება შეექმნათ ის სამუშაო პირობები ეს მოთხოვნა არ იყო გათვალისწინებული ადგილი აქვს შენობის ბლოკირებას რაც არის კანონის დარღვევა და ამიტომ მე მგონი პოლიცია მიმართავს ყველა გონეს იმისთვის რომ ეს კანონდარღვევა იყოს აკეთებს ამ წუთებში ჩვენთვის ცნობილი გახდა რომ შესაძლოა მოლაპარაკება გაიმართოს ქართული ოცნების წარმომადგენლებსა და თვითმართველობის წარმომადგენლებს შორის დაკმაყოფილდება თუ არა აქციის მონაწილეების მოთხოვნა ეს მოგვიანებით გახდება ცნობილი მადლობა თამარ ეს თამარ გოგესაშვილი იყო